მიქივე, წადი. წადი, წადი. მიქივე ხარო, მიქივე. მიქივე. რატო უნდა გახიდო აფივიჭირო ხარ, რომ მოგვაფირო? მოიცადე, მოიცადე, თქვენ რატომ მოხვედით? ხო ჩატარდა სასამართლო და გამტყუნდით ხო იმ სასამართლოზე? ხო, ეს რომ არ არის სასამართლოს გადაწყვეტილებები ხო არის კაცო? გადაასწორეთ დოკუმენტი, გააყალბეთ. ეს არ არის ბინის შემადგენლობაში. არის ბაღის კედელზე. ხო, რა მოდიხარ აქას სასამართლოს ის არა გაქვს კაცო. მიგიმართია იმისთვის, რა ქვია, უზენაესისთვის და უზენაესმა ადგა მერე და განუხილველად დატოვა. იმიტომ რომ თქვენ ხართ ისა, რა ქვია, გააყალბეთ საბუთები, გადაასწორეთ. ხო და აგერ მაქვს ყველაფერი საბუთები. რა საკეთია? ამაზე თქვენ საკუთრება არ გაქვთ, თქვენ გაქვთ 199-ზე და არც არის იქ არა, ვინ უნდა შევახედო? აი ეს. მაგის არ არის, მაგეც ვიცი რომ თქვენ მაგაზე გაყიდეთ ქონება. გაყიდეთ არარსებული ქონება. ხარო შენე. ციცი გადი გადაჩენდი ახლა აქედან. გადი ახრი აქედან. აფივიჭირო. გადი, გადი. გაშვებით. გადი აქედან, გადი. გამოჩენდი. გადი, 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 გადი მაგარია, აქედან არა. გაშლავ გაშლავ. გადი გადაჩენდი, წადი. ქაი! არა, ადამიანი ხარ დასაჭირავი ხარ, აქ რას მოდიხარ? პროკურატურაშია საქმე. გადი ახლა. კარგი, კარგი, გაჩენდი. გადი შეგვასხო წვისი, აღარ დაკარგულო. გადი ახლა მოშოვი. რები გაქვს, ნაკედები ვიჩალიჩე უიძახოდი და ნათაღლით არი გაქვს. საბუთები, დოკუმენტები ამდენია, რა ვნახოთ რა? გამოიძახე მიდი ერთი პოლიცია რა. ეს როგორ შეიძლება, ასე მაწუხებს აქ ისი დასაჭირავი არის. საციხო ხარ, ვიღაცა ხარ. რა გინდა აქ, რას მოდიხარ კაცო? ჩატარებული იყო სასამართლო, გააყალბე საბუთები, გადაასწორე. მოდიხარ აქ, აქ იძახი ჩემი არისო, როგორ არის შენი კაცო? ბევრს იყოლიე კიდე, ბევრს ეს სახარ. გეიყოლიე, შენს იმას, რა ქვია, უკლებია. აყრია ყველა სახლა რა გეშველება. ეხლა წესიერად მოიქცე. გადი ახლა აქედან შეალაგ, არ აქალო შენ. არ აქალო, მე ვიტახალე დალამდე, შენ არი აქალა არ შეხვიდე ლახახაშია. არა, რა გაყიდე რა, არარსებული ქონება გაყიდე. რა ის 26-ია ეს, რომელშია ზემოდან არის დაფიქსირებული, სახელმწიფოსია ბაღის კედელზეა. ეს არ ეკუთვნის ბინის შემადგენლობაში არ არის. მოგვატყუე ხალხი ისაო, საკუთრება მაქვო ხო და ადექი მერე რაც განცხადები დაგიწერია იმიდანო გადმოყარაო მეორე სართულიდანო ამას იძახოდი რო ის გადმოყარა დედაჩემ ცისწამებდი ცისწამებდი ჩემ ოჯახს. აბა სად არის? ისი მეორე სართულია ეს არის მიწაზე. ა რა ის გარდერობს აქ ქონდა გარდერობი არც აწოლი ჩემია ყველაფერი ეს. შიგნით თუ რამეა. მუშები ცხოვრობდნენ და მუშებმა ააშენა. გაადგინე. კედელი არის მუშები. ხო, აბა მე ხო არა ვაშენებ. მერე შენი ისე არ იყო ესე საკუთრება, ეს სადაც მუშაობდა. როცა შენდებოდა ეს კედელი და ეს ისა კიდევ აქა სასტუმრო და ტერიტორია რეკონსტრუქცია, აი მაშინ აშენდა ეს იმ პერიოდებში. ბაღის კედელია შენი, ეს ბაღის კედელს ვაშორებთ ახლა ემასა რომ დამთავრდა შენი ყველაფერი. კი ბატონო, ხო არა რა არ იცი რო იყიდე კიდევ ქონება გიყიდია ისა რა ქვია ხო უნდა შეამოწმო ეს არ არის ბატონო იმის შემადგენლობაში ბინის შემადგენლობაში აგერ არის ხაზი სამოხვედრო. შენ თვალამ დამწყვეტილო ემათა ხარ. მეორე სართულზე არის არა მეორე. ეს სასაცილო არა არა მეორე სართულზე სასაცილო რები აქვს ნაკეთები კაცო გააყალბა საბუთები. ვინ არის სასაცილო ვინ არის? სასაცილო კი არა და საშინელი მდგომარეობა არის ამას რები აქვს ნაკეთები. რები დაგვაბრალა, ცილები დაგვწამა და 1000 რაღაცა გააკეთა კაცო. გააყალბა საბუთები იქ საჯარო რეესტრში, რაღაცა და რაღაცა დააკავშირა რაღაცაზე, 119-ზე გააკეთა რაღაცა საკუთრები. ლეგალიზაცია 199-ის. ბევრი. ნუ ელაპარაკები ამათ ხო. მოდის ახლა აქა და იძახი საკუთრებას, საკუთრება კი არა, სასამართლოს ჩატარდა. პროკურატურაში მაგ გიჩივი ხარ ადამიანო, დასაპატიმრებელი ხარ. იმისი 180 და მეცხრე მუხლით კიდევ, სისხლის სამართლის მეცხრე მუხლით. განზრახ დანაშაულის საბუთების გადასწორებისათვის და გაყალბებისთვის. და ხალხის მოტყუებისთვის და მომიგალი დედა კიდე აქა მიგზანე ისი შენი პოლიციელები. როგორ შეიძლება ეს კაცო ამნაირ რამეების კეთება? მოგვატყუე, ხელშეკრულება ვერ დადევი. იმიტომ რომ ეს არ იყო საკუთრება, მერია გთხოვდა. ვიღაცა არის აქ, ეს დოგლაბია, ეს ეს. ხო, ახლა ასე ცდი რომ პირდაპირ მოხვიდი აქა ისა სასამართლომ ადგა ხო და. დასაპატიმრებელი ყო, ხელი შეგიწყო, ადვოკატი ხარ, კაცო. ადვოკატობ, ხო? რა არის ადვოკატი? თუ რა ვიცი მე, მანკლიერი. არის აფერისტი გაქანებო. არა, გიყიდია ისა 2001 წელს 19 კვადრატი. მერე ამდგარ ხო და გაგიყიდია კიდევ მეორე ნასყიდობა. ახლა კიდევ ნასყიდობა გააკეთე. ჩემი საქმე არის მე შემეხო. რომ არ იყავით მესაკუთრე და რო გააყალბეთ და ვინ გამიყვანს, როგორ უნდა გამიყვანს? შენი არ არის ეს და რა ფერი უნდა გამიყვანო? გამიყვანო, გამიყვანო. რა გამიყვან სახელმწიფო მიწი და რას გამიყვან? მაგიტომ მინდა რომ გახვიდე და ფული აიღო. ხო, გადი ახლა ვამშვები, მერე მიდი 100 უნდა მაგას კიდე წელია და არა, ეს ვინ არის კაცო, ეს უტიფარი ადამიანი მოდის აქა კიდე და კიდე იმაშებ. არა, ვინ ხარ, ქალო, წააგე სასამართლოები, არ არის ეს ის ფართი, რას გამიწყალე გული, რას ჩემიკალი? რა არის? ვინ არის ქალო, ბაღის კედელია, რაზე მედავები? შენ ვინ ხარ? სახელმწიფოს მიმაზე მედავები მიწაზე? ჰა? არ ჩემი არის, არ ჩემი არ არის კაცო. მაგრამ ჩემი არის, მე ვცხოვრობ აქა კაცო. ჩემზეა დარეგისტრირებული. მოგვატყუე, როგორ არის დარეგისტრირებული საჯარო რეესტრში სხვა საკადასტრო კოდი აქვს. აგე რა ნახას გაჩვენებ თუ გინდა კაცო. ზემოდან არის დაფიქსირებული. ელოდე, ელოდები ამას, ელოდები. ელოდე, ელოდე. ელოდე. შენ მარტო გაინტერესებდა ყიდვა, გაყიდვა მანკლიერობდი, გიყიდია ის 1000 ლარს, მერე გაგიყიდია 12,000 დოლარად. ახლა კიდევ ნასყიდობა გაიკეთებ. არ არსებობს ეს ფართი. სასამართლოში იჩივლე, მიდი და რეესტრიდან ერთ კაცს რო წეიყოლი, ერთი ის. კი, მივედი. რისი საბუთი გაქვს? რა საბუთი გაქვს? ვერაფერი ვერ წარმოადგინე. ამის საკუთრების არაფერი თქვენ არ გაგაჩინიეთ. 119-ში წადი იქა, დედაჩემს რო დაგიწერი 119-ში ცხოვრობდაო. წადი და მოთხოვე იქა იმ ამხანაგობა და აგერ კიდევ მეორე ამხანაგობა. ითხოვე, მიდი. ზეპირად ვლაპარაკობ, ზეპირად. წადი ახლა, წადი, ამ ხო, ზეპირად საბუთი არა, საბუთია ისი, საკუთრების საბუთი. თქვენე დაობდით და გითხრა სასამართლომ სააპელაციო სადა უდაო არის. თქვენ გაქვთ იქ ფართი. მე არ ვიცი რაც გქონდა, გაყიდე, იყიდე. მოუარე მე ჩემ თავს. რა მოუარო რა, მე ვცხვე მადგები აქა კაცო. რა ადგები? იმისი სახელმწიფოს ქონებაზე მედავები. ვინ არის მედავები ამ სახელმწიფო ქონებაზე, რა, შენია? მერია მიანიჭა საკადასტრო კოდს, საბუთები შევიტანე. სხვა საკადასტრო კოდი. მანეცი მერე. იქ გიდევს. რა, 199. ჩემია. უი. რა მიდევს შენ მართლა რა ხიჭირო უარი. საბუთები იმდენი მაქვს ქალბატონო, თქვენზე მე რა გაქვთ რა, რისი საკუთრება გაქვთ თქვენ? შენ ნინო ხო არ გეგონი, რომ ჩემში ფაფამ ბალარეთი. აი აი. ნინო კი არა. ვინ არის ნინო? შენი სანამ ოხერი მამის ვინ არის ნინო? ვინც მოკვდა? შენ ჩაგალი აქ აი გაიგე რატო ასეთია. მე ლაპარაკე შენი სანამ ხურიგნები. ჯანმრთელების სამინისტროში შვილი გიგდი, აი დრო ხარ გათახირებული, ასე გევიდი. კი, ჩემი შვილია იქ ჯანმრთელობის სამინისტროში. ხო და ადიე გეიგე და ნინო ფაფაძის ფულები მოცემ და ხელშეკრულება არ გააკეთე. კი, დღემდე ვღებულობ ფულებს. კიდე ჩვენითი 550 ლარი ხო დენიშნა, ხო გა? დღემდე ვღებულობ თქვენ გადასარევად ცხოვრობ იმ დიღმომის მასივში, არ გაკლია არაფერი, მადგები აქ გამი მომიკალი დედა ნერვიულობით, თან კიდევ ისა სოციალურად გაჭირვებული მადგები აქა ფულებს თხოვ. მე რას თხოვ? ხელშეკრულება უნდა დაგედო, ვერ დადევი, არ იყო საკუთრება, ვერ დადე ხელშეკრულება. სად არის მერე, სად არის? ჩემ ჯიბეში. მერე აგე მე შემიძლია ახლა მითხრა მოვატყუო და შენ კაცი ჩამოყალდა ხალხი. ხელზე აიღე ფული და გაიქეცი, ვერ დადე ხელშეკრულება, მოგვატყუე ხალხი. მე ხარ გარეტა. კი. თქვენი როგორი უსირცხულე, ეს თქვენი მეზობელია კიდე. ესეც ვიცი კიდე, კარგად გავარკვიე ყველაფერი, ინფორმაცია. დიღმის მასივში, ხო? ადექით მოილაპარაკე, მოილაპარაკე და გაყიდეთ ახლა და ისა იყიდა ამან ნასყიდობით, აგერ მაქვს საბუთი. რა ყიდულობს? და რა არის რა, რომელი იყიდა, რა ქონება იყიდა, რომელიც არა გაქვს საკუთრება. შენ ვერ გაერკვევ, იმიტომ რომ მაგიდან ხო, ცოდნა არ მქონია მე. ვერ გაერკვევ. კი, ვერ გაერკვევ. ესე იგი თქვენ ეს ზეპირსიტყვიერად ლაპარაკობ და უნდა დაგიჯერონ თქვენ. და მე ამდენი საბუთები რო და რო ითაღლითე და გადაასწორო, შენ თქვენ გაინტერესებთ მარტო ფული, მეტი არაფერი, ხალხის მდგომარეობა და გაჭირვებული ხალხი როგორ მოგვატყუე? როგორ მოგვატყუე ხალხი? დღემდე შენ ქირას მე ვღებულობ. რა ქირა? სად არის? მე სად გაქვს დოკუმენტი? სად გაქვს დოკუმენტი? ვინ იძლევა? რომელი სახელმწიფო? მე რატო არ ვიცი? შენ ხელშეკრულება იცი რატო ვერ გააფორმე? რატო არ წარმოადგინე? მერე სასამართლოზე გადასწორებ. არა, გადასწორებული რო წარმოადგინე საბუთი, ისინი ერთიანები ცხრიანებად. ის რატო არ წარმოადგინა? შეინახე მაგე კარგად. ხო, რატო არ წარმოადგინა სასამართლოზე უნდა წარმოგედგინა რაღაცა რო ჩატარდა ხელშეკრულებით ფულს ყებულობ და შენ რატო რა ხელშეკრულება? როგორ რომელზეც ქონება არ არის. შორის რო გაფორმდა იმ სად არის გაფორმებული? ვერაფერი ვერ მაჩვენე და ახლა რა ვიცი მე ახალი დოკუმენტი თუ გააკეთე რაღაცა მე არ ვიცი. სად გაქვს? არ გიჭირავს არაფერი. შენ არა ხარ გადამხდელი და ვინც მიხდის ის მიხდის ფულს. მე რა ვიცი, მერე მოთხოვე პასუხი იმას, კაცს რაზე გიხდის? გაგიხადოს, მერე რა რა იტყუება, რას იტყუება? მე რაში მაინტერესებს კაცო? გაანებე თავი, გაანებე, რამდენი ხანია რო დავანებე დავიდა, გავა მაგე. აძლევს და რაზე უნდა მოვიტანო? შენ რატო გაჩვენებდი? შეხედე რა ვარ. ხო, აფულიო, ფულს რაზე გაძლევს ფულს კაცო? არა, რომელი ქირა, სად არის ქირა? ხელშეკრულება იდება და მეც უნდა ვიცოდე სულ ყველა და ახლა მოდიხარ და ჰაერზე ლაპარაკობ. მასე რა ფერ შეიძლება ეს რა არის ეგ რა ლაპარაკი? რო ქონოდა მაგას წამოაგებდა რამდენი ხანი. გაგვიფუჭეს საქმე და უნდა დაქირავებულიყო მერე და უნდა დაკმარებოდნენ და ვერაფერი წარმოადგინა, არ ქონდა ეს საკუთრება. მერე გაგიკეთებია 26, ეს 26 არ არსებობს. ხო, მიგინიჭებია რაღაცა კაცო. შენთვის რომ ეჩვენებინა ის ხელშეკრულება. შევედი ადამიანო, ჯერ ამას ამდენი სასამართლო ეს რო სახელმწიფოსია რა თუნდა მაგას? სიმართლეზე მოაწერე რა ხალხო. არა, ეს ზემოდანაც არის დაფიქსირებული ტერიტორია საკადასტრო ნახაზ, საკადასტრო ნახაზი არ გაქვს. ამ ხანაგობით ეცადე, რომ მიწა მიგეთვისებია. რატომ იხდის ფულს ჯანმრთელებს? ვინ გიხდის რა? რას იტყუება? გადი გეეთრიე, ჯანმრთელების რას ხარ შენ მე მანგეჩხე. გადი, გადი, გადი. შევედი საკადასტრო იმაში, მერიის იმაში და ეს ადგილი საერთოდ არ იყო არც მოხაზული და არც კოდი ქონდა ამას მინიჭებული, არაფერი ამას არ აქვს. შევიტანე საბუთები და მინიჭებულია კოდი. ეს არის სახელმწიფო მიწა და თქვენ გაქვთ იქით ქონდათ უფრო სწორად 4 კვადრატი რაღაცა გარიგები. არაფერი არ არის აქა რო არის. ეს არის მიწა. კი. მიწასთან. კი. გათხარი აქა 40 ჩაყარი აქ. 199 დააკავშირე 119-ზე. ხო და ლეგალიზაცია გააკეთე. შიგნი 119 საკუჭნაო გიწერია და გარედან ასე საბუთები მაქვს და თქვენ ჰაერზე ლაპარაკობთ. 19 მარტო ფული გაინტერესებთ ისი, მანკლიერი ხართ. იყიდეთ და გაყიდეთ მერე ფართი. კი. არა, მოდის ახლა და აჩვენებს აქ აი ისა, ესაო რა. მოდი შემოწიე ელაპარაკო გადაცემისას..